Nana Janashi ძველი თბილისის ულამაზე უბანში, ბეთლემის ქუჩაზე ცხოვრობს. Man მეუღლესთან ერთად 12 წლის წინ მეზობელ სახლში სარდაფი შეიძინა და ოფიციალურად დაირეგისტრირა. 2010 წელს ქალაქ თბილისის მერიამ ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე პროგრამის ფარგლებში ციხისუბნის რეაბილიტაცია დაიწყო. Იმ ქუჩების ნუსხაში, რომლის განახლებასაც მერია გეგმავდა, ბეთლემის ქუჩაც მოხვდა. Официально მივწერეთ თბილისის განვითარების ფონდს, სადაც ვაცნობეთ, რომ ამ სახლში ფლობთ სარდაფს და ასე იგი მზად ვართ, რომ და თქვათ არ გვინდა, ესე იგი, რადგან შიშობდეთ, რომ ამ სარდაფს შესაძლოა რაღაცა თქვათ ან დანგრევა მოყოლოთ, ან რაღაც დაზიანება, რომ ვაცნობეთ, რომ მოკლედ აი ჩვენ აქ დაინტერესებული მხარე ვართ და მზად ვართ, თქვათ მოლაპარაკებებზე წასულიყავით. ნანა ჯანაშია, რომელიც თავად თბილისის მერიასთან არსებული საზოგადოებრივი საბჭოს წევრია, მერიიდან პასუხს დაახლოებით 1 წელი უშედეგოდ ელოდა. 2011 წლის გაზაფხულზე კი მშენებლებმა ბეთლემის ქუჩა ნომერ 25-ში იმ სახლის ნგრევა დაიწყეს, რომელშიც მათი კუთვნილი სარდაფი მდებარეობდა. Როგორც თავად იხსენებს, დასახმარებლად საპატრულო პოლიციას მიმართა. ეს იყო უკანონო ფაქტი, რაც კეთდებოდა ისე, რომ თქვათ მესაკუთრე არც კი იყო ინფორმირებული და მშენებლებს და თბილისის განვითარების ფონდს არ ქონდა რანაირი თანხმობა მესაკუთრისგან, ამ შემთხვევაში ჩვენგან. მაგრამ როდესაც იგებდნენ, რომ ეს იყო მერიის პროექტი და მერია ხორციელებდა ამ პროექტს, ესე იგი პატრულიც კი ისე იყო, რომ კარგი მერია და ნუ ჩვენ ესე იგი ყველა ცოტა ესე იგი ასე ვთქვათ ისე ეპყრობოდა, რომ მერიასთან არავის არ უნდა და კონფლიქტში შეს მეპატრონესთან შეთანხმების გარეშე დაწყებული ნგრევა ვერც საპატრულო პოლიციამ შეაჩერა. საუკუნოვანი სახლის შემდეგ სარდაფის ნგრევა დაიწყეს და შემთხვევით უძველესი ნივთები აღმოაჩინეს. ბრინჯაოს შუბები, ადამიანის ჩონჩხი და მე-12 საუკუნის კერამიკული თასი. ბეთლემის ქუჩის ამ აღმოჩენამ სპეციალისტებიც დააინტერესა. თავარი აქ არის ის, რომ დასტურდება კიდევ ერთხელ ის ფაქტი, რომ ძველი თბილისი არ არის მე-19 საუკუნის ქალაქი, რომ აღმახმათხანმა ვერ გაანადგურა ყველაფერი და რომ განსაკუთრებით სარდაფის და ქვედა სართულების დონეზე ჩვენ ხელში გვიჭრავს გაცილებით უფრო ძველი ქალაქი. სარდაფი სხვა წესით ნაშენია ვიდრე ის შენობა. ხოდა, ამიტომ სავარაუდოდ ეს სარდაფი შეიძლება აღმახმად ხადის შემოსევამდე პერიოდის იყო. მას შემდეგ, რაც გაარკვიეს, რომ საქმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს ეხებოდა, ნანამ და მისმა უცხოელმა მეუღლემ, სტივ ნიკოლმა, საკუთარი სახსრებით არქიტექტორებს კვლევა დაუკვეთეს და მისი სარეაბილიტაციო გეგმაც შეადგინეს. როგორც ნანა იხსენებს, მერიისგან ისინი მხოლოდ ნგრევის შეჩერებას ითხოვდნენ. ამასთან მათ აღმოაჩინეს, რომ თბილისის განვითარების ფონდს მათი კერძო საკუთრების ნგრევაზე ოფიციალური ნებართვა არ ქონდა. და აღმოაჩინა, რომ ნებართვა გაცემული იყო მხოლოდ 22 ივნისს. ანუ ეს მშენებლობა დაიწყო არა მხოლოდ ჩვენი თანხმობის გარეშე, არამედ ნებართვის გარეშე. ნებართვა აიღეს მხოლოდ 3 თვის მერე, რაც დანგრევა დაიწყო და ეს იყო კანონის დარღვევა. ბეთლემის ქუჩაზე აღმოჩენილი ისტორიული ძეგლი, რომელიც თავის დროზე აღმახმად ხანის შემოტევას გადაურჩა, ძველი თბილისის რეაბილიტაციამ შეიწირა. თბილისის განვითარების ფონდმა ის ბეტონის სარკოფაგში მოაქცია, რის გამოც არქიტექტორ მაია მანიას შეფასებით სრულიად დაკარგა ისტორიული ფასეულობა. რაღაცა სუდი რამ ხდება ამ მოედნის ბეთთან დაკავშირებით და გუდიაშვილის მოედანზე შეკრებილი საზოგადოება თბილისის მერიის მიერ უნიკალური არქიტექტურის ძეგლის შესაძლო მოდერნიზებას ყოველკვირეულად აპროტესტებს. თბილისის მზრუნველთა გაერთიანება, თბილისის ჰამქარი უკვე მერამდენედ ისტორიული მემკვიდრეობის გადარჩენას ცდილობს. ქუჩაში გამართულ პერფორმანსებს, თბილისის განვითარების ფონდის და ინვესტორების დაინტერესებულ საზოგადოებასთან შეხვედრა მოჰყვა. ლიტერატურის მუზეუმში გამართულ შეხვედრაზე კრიტიკის საპასუხო თბილისის განვითარების ფონდის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ფონდი, რომელსაც ის წარმოადგენს, არ არის საჯარო და ანგარიშვალდებული დაინტერესებული საზოგადოების წინაშე. არ ჩატარებული არანაირი საჯარო კონკურსი, იმიტომ რომ ეს იყო სასახელო ფონდის გადაწყვეტილება და ფონდმა მიიღო ამის სახელ გადაწყვეტილება თავის ბორთან ერთად. ასე რომ და მაინც როგორ მოხდა, რომ თბილისის უნიკალური მოედანი იმ ფონდის საკუთრებაში აღმოჩნდა, რომელიც აცხადებს, რომ არ არის ანგარიშვალდებული და საჯარო. ჩვენ დავინტერესდით, ვინ და რა მიზნით დააფუძნა ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების და თბილისის განვითარების ფონდები. თბილისის ძველი უბნების რეაბილიტაციის გადაწყვეტილება ქალაქის ხელისუფლებამ ჯერ კიდევ 2005 წელს მიიღო. დამრთული ამოცანის გადასაჭრელად ძველი ქალაქის რეაბილიტაციის და განვითარების ფონდი და მოგვიანებით კი თბილისის განვითარების ფონდი დააარსა.
აღსანიშნავია, რომ მერიამ ახალდაფუძნებულ ფონდებს არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირის სტატუსი მიანიჭა. Ფონდის დაფუძნების უმთავრესი მიზანი თბილისის ძველი უბნების ისტორიული შენობების შესწავლა, რეაბილიტაციის გეგმის წარდგენა ან რეაბილიტაციის სამუშაოებზე კონტროლი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის არასამეწარმეული პირი და შედის, ასე ვთქვათ, კერძო სამართლის რეგულირებაში ფორმის თვალსაზრისით, ის მაინც ახორციელებს საჯარო უფლებამოსილებას. ანუ იმ უფლებამოსილებას, რომელიც, ასე ვთქვათ, მერიამ მასზე დელეგირების სახით ფორმალურად გადასცა. დაარსებიდან დღემდე ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდის მმართველი რგოლი რამოდენიმეჯერ შეიცვალა. თუმცა უმეტესად ფონდების გამგეობის წევრები, სხვა სამინისტროების წარმომადგენლებთან ერთად თბილისის მერიის მაღალჩინოსნები, მამუკა ახვლედიანი, დავით ავალიანი, დავით ნინიძე და გიორგი საბანაძე იყვნენ. დაფუძნების შემდეგ დასახული მიზნის მისაღწევად ფონდში თბილისის ბიუჯეტიდან თანხების გადარიცხვა დაიწყო. წლების განმავლობაში თბილისის ბიუჯეტის ზრდასთან ერთად იზრდებოდა ფონდში გადარიცხული თანხების მოცულობაც. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი სულხან სალაძე მერიის მიერ დაფუძნებული ფონდების დაფინანსების საკითხს თვეების განმავლობაში სწავლობდა. თუ წლების მიხედვით შევხედავთ, რეალურად და პროცენტულად ავიღებთ, რამდენი იყო მთლიანად თბილისის ბიუჯეტი და რამდენი წავიდა ამ ფონდების საშუალებით ხარჯვა, მაშინ სადღაც 15-20%-ამდე გამოდის ყოველ წელს მთელი ბიუჯეტის თანხა, რასაც ხარჯავს რეალურად თბილისის განვითარების რეაბილიტაციის ფონდი ამ შემთხვევაში. ბოლო მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ძველი თბილისის ახალი სიცოცხლის ფარგლებში განხორციელდა, აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაცია იყო. თბილისის უძველესი გამზირის აღდგენის გეგმა 2010 წლის დასაწყისში პრეზიდენტმა სააკაშვილმა და თბილისის მერმა გიგი უკულავამ საზოგადოებას საჯარო პრეზენტაციით ამცნეს. მე მინდა უთხრა ქალაქის მერს, რომ ეს პროექტი არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი საქართველოს მთავრობისაც, ასე მისი მხარდაჭერა მისი პროექტის და ამ ქალაქის აღმშენებლობის. და მე მინდა უთხრა იმ ხალხს, ვინც დღეს ასულია ხარაჩოებს და მუშაობს, რომ დაწყებული აღშენებლობა არ შეჩერდება, სამუშაო მეტი იქნება, კიდევ იქნება, ბევრად მეტი იქნება, ბევრად უფრო ფართომასშტაბიან გახდება. როგორ სახეს მიიღებდა ქალაქის ისტორიული უბანი რეაბილიტაციის შემდეგ, ამ საკითხის საჯარო განხილვა არ შემდგარა. თბილისის ზრუნველთა გაერთიანების თბილისის ჰამქრის წევრი ალექსანდრე ელისაშვილი იხსენებს, რომ მიუხედავად მრავალჯერადი მოთხოვნისა, დაინტერესებულ პირებს რეაბილიტაციის პროცესში ჩართვის საშუალება არ მიეცათ. სამწუხაროდ ასეთ გადაწყვეტილებას იღებენ ძალიან დახურულად. ჩვენ როდესაც გავიგეთ, რომ პლეხანოვზე დიდი მასშტაბის სამუშაოები მზადდებოდა, ჩვენი ხელოვნებაცოდნეების, ნუ ეგრეთ წოდებული ჩვენი ხელოვნებაცოდნეების იმ ადამიანებს, რომლებიც არ იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში და რომელთაც მაღალი კვალიფიკაციის ადამიანები არიან და რომელთაც საკუთარი მოსაზრები ჰქონდათ და პროტესტის ჰქონდათ მას შემდეგ, რაც გაიგეს, რომელ შენობაზე რას აპირებდნენ, ჩვენ დაჟინებით ხოთ, მათგან სურვილი არ წამოსულა. ქალაქის მუნიციპალიტეტი კატეგორიულად გაურბის საჯაროებას, ღიაობას და რაღაც ანგარიშვალდებული არანაირად არ არის საზოგადოების წინაშე სამწუხაროდ. აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაციას თბილისის მერიის მიერ დაფუძნებული ფონდები, ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდი და თბილისის განვითარების ფონდი ატარებდა. უამრავი სატელევიზიო სიუჟეტის და საგაზეთო სტატიის მიუხედავად, რომელიც ქალაქის მერიის ახალ ინიციატივას ეხმაურებოდა, არსად იყო ინფორმაცია ისეთ საკითხებზე, თუ რათა ხაუჯდებოდა რეაბილიტაცია თბილისის ბიუჯეტს. ასევე ვინ და როგორ შეარჩია ის კომპანიები, რომლებიც თბილისის ისტორიულ გამზირს აღადგენდნენ. აღდგენითი სამუშაოების დაწყებიდან მცირე დროში გაზეთში ბანკები და ფინანსები ძველი ქალაქის განვითარებისა და რეაბილიტაციის ფონდის იმდროინდელი თავმჯდომარის სერგო ქავთარაძის ინტერვიუ გამოქვეყნდა. ფონდის ხელმძღვანელი პუბლიკაციაში ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხო. კერძოდ, მან აღნიშნა, რომ აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაციის ჩასატარებლად კომპანიების შესარჩევად ტენდერი ჩატარდა და ორი კომპანია შეირჩა. მერიის წარმომადგენელი ქალბატონი თაუნა დვალი აცხადებდა, რომ ძველი ქალაქის რეაბილიტაციის ფონდს არ განუხორციელებია ტენდერი და თვითონ დაიქირავა, ასე ვთქვათ, მუშახელი და ერთგვარი პრარაბის როლში გამოდიოდა ძველი ქალაქის რეაბილიტაციის ფონდი. მაგრამ ძველი ქალაქის რეაბილიტაციის ფონდის ხელმძღვანელი სერგო ქავთარაძე ჩვენთან ინტერვიუში ამბობდა, რომ ამ პროექტს ახორციელებდა ჩატარებული ტენდერის საფუძველზე არტექსი და არსი, თუ არ ვცდები. ეს არის ორი აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაცა. აღნიშნული ინტერვიუს გამოქვეყნებამ, როგორც გაზეთ ბანკების და ფინანსების რედაქტორი ზურაბ კუკულაძე იხსენებს, თბილისის მერიის წარმომადგენლების უკმაყოფილება გამოიწვია. ამის შესახებ მერიამ უფრო მაღალ დონეზე
ჩინოვნიკურად მაღალდონეზე გამოთქვა პრეტენზია, ეს იყო თათა ქურხაშვილი, რომელიც დამიკავშირდა და მითხრა, რომ არ არის ეს სიმართლე და ტენდერი ჩატარდა ნამდვილად, რასაც სერგო ქავთარაძე არის ეს ამბობს, ეს არის მართალი და გთხოვთ, რომ რაღაცა დააზუსტოთ და იყო დამუქრებები სასამართლოთი და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემდეგ რა ჩვენ ქონდა ამის ჩანაწერი, ამ საუბრების ორივე საუბრის ჩანაწერი, უთხარით, რომ ეს ჩანაწერები გვაქვს და მათ ვერ მოასწრეს ჩემი აზრით შეთანხმება პოზიციის და სადღაც გაეპარათ ეს რეალობა და ამის შემდეგ უკვე აღარ აწყობდათ თემის გაგრძელება. მართლაც გამზირის აღდგენითი სამუშაოები არა ქავთარაძის მიერ დასახელებულმა არსმა და არტიქსმა დაიწყო, არამედ კომპანია ინსიმ და არტესმა განახორციელა. ასევე არ დადასტურდა ფონდის ხელმძღვანელის განცხადება კომპანიების ტენდერის ფორმით შერჩევის თაობაზე. შესყიდვების ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციით მერიის მიერ დაფუძნებულ ფონდებს ტენდერი არ ჩაუტარებიათ. თბილისის მერია სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსათვის მიწერილ წერილში ეს ფაქტი შემდეგნაირად ახსნა. 2008, 2009 და 2010 წლებში ქალაქ თბილისის მერია, როგორც თბილისის განვითარების ფონდის და ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდის დამფუძნებელი, მათ შენატანის სახით გადასცემდა ფინანსურ სახსრებს. შესაბამისად, აღნიშნულ ფონდებს მოქმედი კანონმდებლობით არ გააჩნიათ სახელმწიფო შესყიდვის განხორციელების ვალდებულება. ამ საკითხზე კომენტარი თბილისის მერს და ვიცემერს ჩვენ ერთ-ერთი რეაბილიტირებული ობიექტის საზეიმო გახსნისას ვთხოვეთ. ამ ტენდერი ჩაატარა ქალაქსთან. ეს ადრე იყო, მე როცა დავიწყე მუშაობა, უკვე მუშაობდა ეს კომპანია. ანუ როგორი სახით შეირჩა, რა სახით შეირჩა ეს ფირმა? ფონდმა შეარჩია მაშინ. როგორ შეარჩია? მაშინ შეარჩა. ტენდერი თუ ისე შეარჩა? არ ვიცი, ეს იყო ადრე. ჩვენ არ გაინტერესდით ამაზე? მე ვაინტერესებს ხარისხი შენებო. ის კომპანიები, რომელიც ასრულებენ ამას, უკეთობრად ვერ გავარკვიე, როგორი ფორმით შეირჩა და ვინ შეარჩია? ფონდი ანხორციელებს და ფონდი კანონი დადგენილი წესით ანხორციელებს თითოეული სამუშაოზე კომპანიის ისა და ფონდის ხელმძღვანელობა. თუმცა შესყიდვების სააგენტოში ეს მონაცემები არ დევს, მე ოფიციალურად მივიღე პასუხი, ანუ ტენდერი არ ჩატარებულა. კანონის მიხედვით ფონდი რომ ფონდს ეკუთვნის ტენდერის ჩატარება. კითხვასთან ერთად სასურველია, რომ კანონმდებლობაც კარგად შევისაუბროთ ეს ისე ინფორმაციისთვის. კანონის მდებლობის მიხედვით არის არაკომერციული იურიდიული პირი, ფონდს ყავს ხელმძღვანელი, ფონდი ახორციელებს ამ პროექტებს. თუმცა მერიის დამფუძნებელი. ხოლო ზედამხედველობას ხარისხის მიღებს თვალსაზრისით, ამ თვალსაზრისით შენიშნები რაც ქონა ფონდმა გაითვალისწინა, სხვა ყველაფერი. სტუდია მონიტორთან საუბრისას თბილისის მერმა გიგი უგულავამ და ვიცემერმა დავით ნინიძემ მართლაც დაადასტურეს, რომ ფონდები ტენდერს არ ატარებდნენ. ამას კი მითხსნიდნენ, რომ მერიამ დაფუძნებისას ფონდებს არაკომერციული, არასამეწარმეო იურიდიული პირის სტატუსი მიანიჭა. იურისტი ლია მუხაშავრია მერიის პოზიციას აბსურდულს უწოდებს. მიუხედავად იმისა, რა ფორმითაა დაფუძნებული ასეთი ფონდი, ყველა შემთხვევაში თუ ფონდი განკარგავს რაიმე საქმეზე ხარჯავს, აკეთებს გახარჯვას სახელმწიფო ბიუჯეტიდან მომდინარე სახსრების, რა თქმა უნდა მასზე გავრცელდება კანონი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ, იმიტომ რომ ფულის წარმომავლობა მისი წყარო არის აქ განსაზღვრული და არა ის თუ სად მოხვდა ეს თანხა და ვინ არის უფლებამოსილი ის განკარგოს და დახარჯოს. ანუ ფულის წარმომავლობა განსაზღვრავს ამ ფულის მიმართ კონტროლისა და გამჭვირვალობის სტანდარტს და არა ის თუ ვის ხელში აღმოჩნდა ეს ფული. ლია მუხაშავრიას განცხადებით, თბილისის მერიის მიერ დაფუძნებულ ფონდებს ტენდერის ჩატარების ვალდებულება ჰქონდათ, მაშინ როდესაც ისინი სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრებს განკარგავდნენ. ყველა ის ფონდი, რომელიც მით უფრო 100% დაფუძნებულია თბილისის მერიის მიერ და მოიხმარს თანხებს, რომელიც გავიდა თბილისის მერიის ბიუჯეტიდან და თბილისის ბიუჯეტიდან, რა თქმა უნდა არის სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრები და რა თქმა უნდა ექვემდებარება სრული ანგარიშვალდებულების მოთხოვნებს. ამიტომ ის არგუმენტი, რაც თქვენს წერილში წერია, რომ თითქოს რა კი ეს არის მერიის მიერ ფონდში გაკეთებული შენატანები, ამ შენატანებით შესრულებულ სამუშაოებზე არ განხორციელდება სახელმწიფო შესყიდვების მოთხოვნები, ეს არის აბსურდი და ეს პასუხი ადასტურებს, რომ ამ ფულის ხარჯვა განხორციელდა კანონის დარღვევით, იმიტომ რომ იჩქმალება და იფარება ის, რაც არის უკანონოდ გაკეთებული. საკითხის უკეთესად შესასწავლად ჩვენ კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ერთი კონკრეტული შეკითხვით მივმართეთ.
ძველი თბილისის რეაბილიტაციის და განვითარების და თბილისის განვითარების ფონდებზე ვრცელდებოდა თუ არა კანონი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ, როდესაც ისინი განკარგავდნენ საბიუჯეტო თანხებს. Როგორც შესყიდვების სააგენტოდან მიღებული პასუხიდან ჩანს, სახელმწიფო ბიუჯეტის და სახელმწიფო ბიუჯეტში კონსოლიდირებული სახსრების ხარჯვას კანონი არეგულირებს და მასზე შესყიდვების შესახებ კანონი ვრცელდება. ანუ ნებისმიერი საქონლის, მომსახურეობისა და სარემონტო სამუშაოების შესყიდვა შესყიდვების შესახებ კანონის დაცვით უნდა ხორციელდებოდეს. Იმის დასადასტურებლად, რომ თბილისის მერიის მიერ დაფუძნებული ფონდები ძველი თბილისის რეაბილიტაციის პროცესში საბიუჯეტო სახსრებს ხარჯავდნენ, სხვადასხვა უწყებებს მიმართეთ. Პირველი ადმინისტრაციული ორგანო, რომელსაც ფონდების ბიუჯეტიდან დაფინანსების შესახებ ინფორმაცია მოთხოვეთ, თბილისის მერია იყო. Საჯარო ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა თანხა გადაირიცხა მერიის მიერ დაფუძნებულ ფონდებში თბილისის ბიუჯეტიდან დაფუძნებიდან 2011 წლამდე მერიიდან ვერ მივიღეთ. Თუმცა მერიის მიერ თბილისის საკრებულოში წარდგენილი ანგარიშების თანახმად, ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდმა 2005 წლიდან 2011 წლამდე თბილისის ბიუჯეტიდან დაახლოებით 298 მილიონ 424 ათასი ლარი მიიღო. Როგორც მერიის მიერ თბილისის საკრებულოში წარდგენილი ანგარიშებიდან ირკვევა, მერიის მიერ ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდში წლების განმავლობაში სოლიდური თანხები ირიცხებოდა. 2005 წელი 150 ათასი ლარი. 2007 წელი 10 მილიონი ლარი, 2008 წელი 49 მილიონ 311 600 ლარი, 2009 წელი 94 მილიონ 818 200 ლარი, 2010 წელი 124 მილიონ 155 000 ლარი. ნიშანდობლივია, რომ ეს ციფრები არასრული მონაცემებია, სავარაუდოდ მერიის მიერ დაფუძნებულმა ფონდებმა გაცილებით მეტი თანხა გახარჯეს. Თუმცა საქალაქო სამსახურების დაფინანსებიდან გადასროლილი მილიონების ხარჯვა მერიას გასაიდუმლოებული აქვს. ფონდებს, რომელიც ყოველწლიურად მილიონობით ლარს ხარჯავდა, თბილისის ბიუჯეტიდან ოფიციალური ვებსაიტი არ გააჩნიათ. ასევე ძნელდამოსაცნობია მათი ოფისები აღმაშენებლის 65-ში. Კითხვით, თუ როგორ ხარჯავდა ბიუჯეტიდან გადარიცხულ თანხებს, სტუდია მონიტორმა ოფიციალური წერილით არაერთხელ მიმართა, თუმცა პასუხი არ მიუღია. Арада ამ ფონდების მეშვეობით განხორციელდა თითქმის ყველა სარეაბილიტაციო პროექტი ძველ თბილისში. მათ მიერ გახარჯული ფინანსების მოცულობის წარმოსადგენად მათ მიერ შესრულებული სამუშაოების ჩამოთვლა საკმარისია. ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდის მიერ აღდგენილია მეიდანი, მეტეხი, რიყე და ბოლო პროექტი აღმაშენებლის გამზირი. Როგორ რჩევა კომპანიები, რომლებიც ფონდებისგან სოლიდურ დაკვეთებს იღებს, ან რა თანხა დაუჭდა ბიუჯეტს თითოეული ფონდის მიერ განხორციელებული პროექტი? ეს ის კითხვებია, რომელზეც პასუხი თბილისის ჰამქარმაც ვერ მიიღო, როგორც სხვა დაინტერესებულმა პირებმა. ჩვენ არაერთი და უამრავი წერილი ჰქონდა მიწერილო. ეს რა დაჭდა, რიყის პროექტი რა დაჭდა, აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაცია რა ჭდება. ისეთი სქემებია და ისე მარტივად გიბრუნებენ, რომ ის რა ეს ჩვენ არ გვეხება, ეს ჩვენ არ გიხვე. არადა ხელის გულზე დევს, რომ უტენდეროდ კეთდება ბევრი რამ, ძალიან დახურულად კეთდება ბევრი რამ. ხელის გულზე რატო ის კომპანია, რომელიც შეარჩიეს და რა კვალიფიკაციის იყო, რამდენი არასოდეს არ გვეუბნებიან რა რა დაჭდა. ან საერთოდ იგნორირებას გიკეთებენ, ან ერთ რამეს წერ და მეორეს პასუხობენ აბსოლუტურად, შემდეგ დაუკონკრეტებ და კიდევ უფრო სხვა რამის პასუხობენ. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა მერიის მიერ დაფუძნებულ ფონდებს არაერთხელ მიმართა და საჯარო ინფორმაცია მოითხოვა, თუმცა პასუხი არც ერთ კითხვაზე არ მიუღია. ჩვენ მოითხოვთ ინფორმაცია მარჯანიშვილის, ასე ვთქვათ, სარეკონსტრუქციო სამუშაოების შესახებ, რა დაჭდა ეს ამხელა დიდი, ასე ვთქვათ, მშენებლობა. ჩვენ მოვითხოვთ ეგრეთ წოდებული ბროლის ხიდის შესახებ ინფორმაცია, ახალი ხიდის, რომელიც პრეზიდენტ სასახლის წინ არის. ჩვენ მოვითხოვთ ინფორმაცია გუდაურში მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოების შესახებ, თუმცა ვერც ერთ ამ საინტერესო საკითხს, რომელიც წესით თბილისელებს ძალიან უნდა აინტერესებდეთ, ვერანაირი ინფორმაცია ვერ მივიღეთ. თუმცა ფონდის განცხადებას, რომ ის კერძო სამართლის იურიდიული პირია და მას საჯარო ინფორმაციის გაცემის ვალდებულება არ ეკისრება, იურისტი ლევან სვიმონიშვილი არ ეთანხმება. თბილისის განვითარების ფონდი ან ნებისმიერი სხვა ფონდი, რომელიც დაფუძნებული არის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს მიერ, მის მიერ გადაცემული თანხის, ანუ დაფუძნებელი ორგანოს მიერ გადაცემული თანხის და ფინანსური რესურსების ფარგლებში ითვლება საჯარო დაწესებულებად და აქედან გამომდინარე მის მიერ ამ ფულის გახარჯვის, ასე ვთქვათ, გახარჯვა ექვემდებარება საჯარო ინფორმაციის წესებს. მას შემდეგ, რაც საჯარო ინფორმაცია ფონდების სრული დაფინანსების შესახებ მერიიდან ვერ მივიღეთ, სტუდია მონიტორმა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა. მოსამართლე დიმიტრი გრიტიშვილმა საჯარო ინფორმაციის გაცემაზე ჩვენი სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა და შემდეგი გადაწყვეტილება გამოიტანა. Сарчели დაკმაყოფილდეს ნაწილობრივ.
დაევალოს ქალაქ თბილისის მერიას გასცეს მოსარჩელის განცხადებით მოთხოვნილი ინფორმაცია მისი დამუშავების დასრულებისთანავე. აღსანიშნავია, რომ სტუდია მონიტორმა ოფიციალურად მერიას 2011 წლის 5 ივლისს მიმართა. უპასუხოდ დარჩენილი განცხადების გასაჩივრებიდან სასამართლოს ხდომა 5 თვის შემდეგ, 18 ნოემბერს შედგა. Ანუ სასამართლომ არ გაითვალისწინა, რომ მერია 5 თვის განმავლობაში არ გასცემდა ინფორმაციას, რომელიც კანონით 10 დღის ვადაში უნდა გაეცა. რეალურად ეს იყო შემთხვევა, როდესაც ფაქტობრივად უფროძნელი წარმოსადგენი იყო გადაწყვეტილების გამოტანა ამ ფორმით, ვიდრე დაკმაყოფილება ან არ დაკმაყოფილება სარჩელისა. მაგრამ საუბარი იმაზე, რომ ინფორმაცია უნდა გაცეს, მაგრამ რომ დაამუშავებს მერე და არსად არ წერია კანონმდებლობაში, არის მხოლოდ ჩანაწერი 10-ღიანი ვადა და სასამართლო არ უთითებს, რომ 10 დღეში დაამუშავოს და გასცეს და როცა დაამუშავებს მერე გასცესო, ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ფაქტობრივად განწირულია ეს გადაწყვეტილება, რომ ვერ ახსრულდეს ვერასდროს. სტუდია მონიტორის საკასაციო საჩივარი საჯარო ინფორმაციის მოთხოვნაზე ამჟამად უზენაეს ეს სასამართლოშია. ამასობაში თბილისის მერიამ იმ ფონდებიდან ერთ-ერთის ლიკვიდაცია მოითხოვა, რომლის დაფინანსების შესახებ ინფორმაციას სასამართლოს გზით ვცდილობდით. ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდის ლიკვიდაცია 2012 წლის 6 მარტს განხორციელდა. ლიკვიდირებული ფონდის საქმიანობა მის მიერვე დაფუძნებულმა თბილისის განვითარების ფონდმა განაგრძო. მერიის ბიუჯეტიდან გადარიცხული მილიონების გარდა თბილისის განვითარების ფონდს საჩუქრად თბილისის უძრავი ქონების სოლიდური ნაწილი ერგო. 2011 წლის 19 აპრილს ქალაქის მთავრობამ კიდევ ერთი დადგენილება გამოსცა. თბილისის განვითარების ფონდი ახორციელებს განსაზღვრულ ღონისძიებებს დედაქალაქისა და საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. ქალაქ თბილისის მთავრობა აღნიშნავს, რომ ზემოთხსენებული ღონისძიებების ფარგლებში მიზანშეწონილია თბილისის თვითმართველი ერთეულის საკუთრებაში არსებული განსაზღვრული უძრავი ქონების ფონდისთვის გადაცემა. აღნიშნული დადგენილებით შენატანის სახით ფონდის საკუთრება ძველ თბილისში მდებარე 57 ობიექტი გახდა. მათ შორისაა პუშკინის ქუჩა ნომერი 5. აღმაშენებლის 136-ში მდებარე 2369 კვადრატული მეტრის ფართობის შენობა, გრიშაშვილის, სამღებროს, ინგოროყვას, ათონელის, მარჯანიშვილის ქუჩებზე არსებული ისტორიული შენობები და ბოლოს დაბაწყნეთში განლაგებული კოტეჯი ზონა B-ში 269 კვადრატული მეტრი ფართობით. მერიის მიერ დაფუძნებული ფონდების საკუთრებაში უძრავი ქონების გადასვლა ეტაპობრივად ხდებოდა. ქონების გადაცემის მოტივი ისევ და ისევ ქალაქისათვის უაღრესად მნიშვნელოვანი საქმის კეთება იყო. თუ მერიამ შენატანი გააკეთა, რა თქმა უნდა საზოგადოება ვალდებულია და უფლებამოსილია იცოდეს, რატომ გააკეთდა ეს შენატანი და რატომ მოხდა მისი გასხვისება. ან ვინ შეიძინა ის, რა ფასად შეიძინა, იმიტომ რომ ეს ქონება მერიას გააჩნია როგორც საჯარო ქონება, როგორც საბიუჯეტო ქონება და მის ბალანსზე აღრიცხული ქონება. ამიტომ თუ მას ის გადააქვს კერძო ფონდის ანგარიშზე, ის ახდენს მის გასხვისებას. და გასხვისებაზე მერიას აქვს გარკვეული ვალდებულება, განახორციელოს ანგარიშ ვალდებულება ზემდგომი ორგანოს საკრებულოს წინაშე და მთლიანად საზოგადოების წინაშე. ჩვენ დავინტერესდით, როგორ განკარგავს თბილისის განვითარების ფონდი ქალაქის მერიის მიერ გადაცემულ ქონებას და რამდენიმე ობიექტი შევისწავლეთ. აღმაშენებლის 150. 1868 წელს ნეოკლასიციზმის სტილში აშენებული სამსართულიანი შენობა იმ დროს ერთ-ერთი პირველი მუნიციპალური ნაგებობა იყო. ისტორიული შენობა რეაბილიტაციის შემდეგ მრავალ ფუნქციურ, თანამედროვე საოფისე შენობად გარდაიქმნა. ქალაქის მთავრობამ აღმაშენებლის 150-ში ბიფელდის მიერ აშენებულ ისტორიულ შენობაში 200 კვადრატული მეტრის ფართობი 2011 წლის 8 აგვისტოს გადასცა თბილისის განვითარების ფონდს. ქონების გადაცემიდან დაახლოებით ერთი თვის შემდეგ, 2011 წლის 19 სექტემბერს, ფონდმა უძრავი ქონება კომპანია Real Invest მიყიდა. როგორც Real Invest-სა და თბილისის განვითარების ფონდ შორის გაფორმებული ხელშეკრულებიდან ჩანს, ფონდმა Real Invest 200 კვადრატული მეტრი უძრავი ქონება $200,000-ად სამთვიანი უპროცენტო განვადებით მიყიდა. Real Invest-ის დამფუძნებელი ოფშორში დარეგისტრირებული კომპანია Goldington Invest Group-ია. ოფშორული კომპანიის წარმომადგენელი საქართველოში ქალაქ თბილისის მერის გიგი უგულავას ქვისლი, ანუ ცოლის დისკმარი გიორგი ღონიაშვილია. გიორგი ღონიაშვილი Real Invest-ის დირექტორად ამ გარიგებამდე 4 თვით ადრე დაინიშნა. თბილისის განვითარების ფონდის თავმჯდომარეს გიორგი საბანაძეს ჩვენ ვკითხეთ, თუ ვინ განსაზღვრავს იმ უძრავი ქონების ფას, რომელსაც ფონდი ყიდის და რომელიც მან მერიისგან მიიღო. თუმცა საბანაძემ პასუხის გაცემა არ ისურვა. ბატონო კერკი, ერთ ცოტით აღმაშენებლის გამზირის თავბაზე სწორად უნდა წავიდე მართლა გეუბნები. არა, მეჩქარება უბრალოდ 9:00 საათი გადავა. რომელი კომპანიები ასრულებდნენ რეაბილიტაციის პროცესს? რატომ არ ცემთ? ეს ხო არის საჯარო ინტერესი. როგორ არჩევთ კომპანიებს? როგორ არჩევთ?
კომპანიებს როგორ არჩევთ? თქვენ მერიის ფულს ხარჯავთ, ბატონო გიორგი. კომპანიებს როგორ არჩევთ? ან უძრო ქონებას რომ ყიდით, საფას ვინადებს? ვინ გასაზღვრავს ფასს? თქვენ გასაზღვრავთ განახლებულ გამზირზე იმ კომპანიის საკუთრება, რომლის დირექტორიც გიგი უგულავას ნათესავია, კიდევ ერთი შენობა გახდა. მე-19 საუკუნეში გერმანელმა ვაჭარმა ფრიდრიხ ვეცელმა თბილისის ცენტრში სასტუმრო ააშენა. გერმანულ გოთიკურ სტილში აშენებული არქიტექტურული ძეგლის ავტორი ცნობილი არქიტექტორი ბიფელდი იყო. თავდაპირველად ამ შენობაში სასტუმრო იყო განთავსებული, რომლის სარდაფშიც ვარიეტე ფუნქციონირებდა. შემდგომში აღმაშენებლის ასამში განლაგებულმა ისტორიულმა შენობამ ფუნქცია მრავალჯერ შეიცვალა. აქ საგარეო საქმეთა სამინისტრო და კონტროლის პალატაც კი იყო განთავსებული. ამჟამად ყოფილი სასტუმროს მფლობელი თბილისის განვითარების ფონდი და კომპანია ვეცელ პლაზა. ქონების ნაწილი ვეცელ პლაზამ თბილისის განვითარების ფონდიდან მიიღო. ფონდის მიერ ქონების გასხვისების სქემა აქაც უცვლელია. თბილისის მთავრობის 2011 წლის 8 აგვისტოს დადგენილებით მერიამ თბილისის განვითარების ფონდს ისაკუთრება გადასცა, რომელიც ჯერ კიდევ საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს კუთვნილება იყო. 2011 წლის 8 აგვისტოს თბილისის მერიამ აღმაშენებლის ასამში კუთვნილი 2300 კვადრატულ მეტრზე მეტი თბილისის განვითარების ფონდს გადასცა. 41 დღის შემდეგ თბილისის განვითარების ფონდმა ამ ქონებიდან 523 კვადრატული მეტრი შეპესე ვეცელ პლაზას $822,000 მიყიდა. ამ გარიგებით ფონდმა კვადრატული მეტრი დაახლოებით $1,590 გაყიდა. ვეცელ პლაზას დამფუძნებლები სააქციო საზოგადოება რეალ ინვესტი და პრივატ ბანკია. ვეცელ პლაზას დირექტორი აქაც გიგი უგულავას ქვისლი გიორგი ღონიაშვილია. განახლებული აღმაშენებლის გამზირი პრეზიდენტმა სააკაშვილმა ვარდების რევოლუციის 18 წლისთავზე საზეიმოდ გახსნა და მოქალაქეებს ქვეყნის წარმატების ერთი მნიშვნელოვანი ფორმულაც გაუმხილა. საქართველოში მოსპეთ კორუფცია ერთხელ სამუნდამოდ, ეს ყველაფერი ის შენდება ხო? ჩვენ არა გვაქვს ნავთობი და გაზი, აი გუშინ ქუთაისში გავხსენით თავრობის სახლი. აი ამ ხელა აღშენებობით სამუშაოა. მარტო იმ ქვეყნებს, ვისაც აქვს ნავთობი და გაზი შეუძლია ამის გაკეთება. რა არის საქართველოს ნავთობი და გაზი? საქართველოს ნავთობი და გაზი არის ის, რომ ჩვენ ყავს ნიჭიერი ხალხი და საქართველოში არ არის კორუფცია. ჯერ კიდევ 2 წლის წინ აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაციის დაწყებამდე ამ ადგილას პატარა სკვერი და პრესის ჯიხური იდგა. რეაბილიტაციის დაწყებიდან მცირე ხანში სკვერი გაქრა და დღეს აქ ეს მდიდრული 4-სართულიანი საოფისე შენობა აშენდა. რას აშენებთ? შენობა შენობას ზაზუმებაზე მაძლევენ შეიძლება იქნება არ მე მგონი კომერციული პარტია და ვისი დაპროექტებული ანუ პროექტი მერიიდან შეიძლება საპროექტოდან დაკვეთა მერიი დაკვეთა მერიი ფონდია ხო ერთჯვარის აკრო სკვერი იყო ჩვენ დავინტერესდით და უძრავი ქონების მფლობელის ვინაობის დადგენას ოფიციალური ვებსაიტით შევეცადეთ და მართლაც აღმაშენებლის გამზირის 142 ნომრის მიმდებარედ ობიექტი მალე მოიძებნა და აღმოვაჩინეთ არაოფიციალური მინაწერი, რომელიც ინტერნეტ სივრცეში ალბათ არქიტექტურის სამსახურის წარმომადგენლების უყურადღებობის გამო მოხდა. დავით ნინიძემ დაარეგისტრირეთ ადგილობრივზე და შემდეგ ერთ პიროვნებას უნდა ნაწილი საოფისეთ და ნაწილი ავტოსადგომისთვისო. არ გაიყიდოსო. შეგახსენებთ, რომ დავით ნინიძე ქალაქ თბილისის ვიცემერი და იმავდროულად თბილისის განვითარების ფონდის გამგეობის წევრია. ჩვენ შევეცადეთ დაგვედგინა, ვინ იყო ის პიროვნება, ვისაც ნინიძე მიწის ნაკვეთს უნახავდა. მოძიებული დოკუმენტაციით, ის შეპესე ბალავარი ჯგუფის ერთადერთი დამფუძნებელი გიორგი თავდიშვილია. აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაციის დასრულებამდე 7 თვით ადრე, 2011 წლის 18 მაისს, თბილისის მთავრობამ დადგენილება მიიღო და ქალაქის ისტორიულ უბანში აღმაშენებლის გამზირზე 140 ნომრის მიმდებარედ 454 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი თბილისის განვითარების ფონდს შენატანის სახით გადასცა. დადგენილებას მერის პირველი მოადგილე, ვიცემერი დავით ნინიძე აწერს ხელს. თბილისის განვითარების ფონდმა კი 8 აგვისტოს შეპესე ბალავარი ჯგუფს მიყიდა. ხელშეკრულების დადების დროს შეპესე ბალავარი ჯგუფი იმ დროს ზუსტად ერთი თვის დაარსებული იყო. 8 აგვისტოს გაფორმებული ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველზე შეპესე ბალავარმა მიიღო 454 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი აღმაშენებელზე და 78 კვადრატული მეტრი ფართობი ჩახრუხაძის ქუჩაზე. სულ უძრავ ქონებაში 536,450 ლარი გადაიხადა, ანუ კვადრატულ მეტრში 1027 ლარი. ქონების საფასურის 70%-ის დაფარვისთვის შეპესე ბალავარი ჯგუფს 5-თვიანი ვადა მიეცა. 2011 წლის 27 დეკემბერს შეპესე ბალავარი ჯგუფმა აღმაშენებლის გამზირის 140-ის მიმდებარედ კიდევ ერთი ნაკვეთი შეიძინა.
გამყიდველი ამ შემთხვევაში თბილისის განვითარების ფონდი იყო. ფონდმა 136 კვადრატული მეტრი ასევე განვადებით 66565 ლარად გაყიდა. ამჟამად კვადრატული მეტრის ფასი მხოლოდ 499 ლარი გამოვიდა. თუმცა გაურკვეველია, ხუთთვეში რატომ გაიაბდა თბილისის განვითარების ფონდის მიერ გაყიდული მიწის ფასი. Реабилитациის პროცესში ისტორიული კვლევების და საარქივო მასალების მოძიების შედეგად თბილისის მერიამ აღმაშენებლის გამზირზე ძველს მიმსგავსებული ახალი შენობები შექმნა. ერთ-ერთი ასეთი შენობა ნომერ 159-ში განახლებული სახლია. Реабилитациის დაწყებიდან 3 თვის შემდეგ ძველი ქალაქის реабилитациის ფონდის თავმჯდომარე სერგო ქავთარაძე გაზეთ რეზონანსთან ასეთ განმარტებას აკეთებს. Ნებისმიერ შენობაზე მუშაობისას მის ადრინდელ მდგომარეობას ვითვალისწინებთ. Მაგალითად, აღმაშენებლის 159-ზე მდებარე შენობაზე რომ მიდგა ჯერი, აღმოჩნდა რომ წარსულში ამერთ კონკრეტულ ადგილას იყო გვერდიგვერდ ორი ერთსართულიანი შენობა, რომელთაგან დროთა განმავლობაში ერთი დანგრეულა. იქვე იყო პატარა შადრევანი და ლამაზი გამწვანება. ფოტოსა და ისტორიულ კვლევაზე დაყრდნობით გადავწყვიტეთ შენობის პირვანდელი სახის აღდგენა. აღმაშენებლის ნომერ 159-ში რეაბილიტაციის დაწყებიდან მცირე დროში 2010 წლის 13 აპრილს ძველი ქალაქის რეაბილიტაციის ფონდმა მიწის ის მონაკვეთი, სადაც მეორე ისტორიული ერთსართულიანი შენობა უნდა აშენებულიყო, მოქალაქე ნინო ბერიშვილს 30,000 ლარად მიყიდა. მცირე დროში ამ ადგილას კომერციული ობიექტი მართლაც აშენდა. მაშინ როცა მიწის ნორმატიული ფასი აღმაშენებლის გამზირზე ოფიციალურად 1 კვადრატული მეტრი 1998 ლარი ღირდა, ძველი ქალაქის რეაბილიტაციის ფონდმა კვადრატული მეტრი 330 ლარად გაყიდა. თბილისი ხდება ქალაქი, რომელიც იქნება უფრო კომფორტული ჩვენი მოქალაქეებისთვის. ეს ასევე ხდება ქალაქი, რომლითაც ვიამაყებთ ვიზუალურად და ესთეტიკურად. რიკის პარკის რეკონსტრუქცია თბილისის განვითარების ფონდმა 2010 წელს დაასრულა. ხელისუფლება რიკის ტერიტორიით ჯერ კიდევ 2005 წელს დაინტერესდა. საბაბი აქაც ძველი უბნის რეაბილიტაცია იყო. ქალაქის მესოურთათვის მიუღებელი აღმოჩნდა თბილისის ისტორიულ ცენტრში რესტორნების არსებობა. ერთჩვენიერ დღეს ეს დროებით სარგებლობაში მიღებული საკუთრება გადაიქცეს კერძო საკუთრებად, ისე რომ მათ გადაიხადეს 0 თეთრი ამაში. ქალაქის ცენტრში, ქალაქის გულში მათ მიიღეს უცებ 0 თეთრად მუდმივ საკუთრებაში აი ასეთი ქონება. მაშინ მასმედია ფართო დაშუქებდა რიყის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. რიყეზე განლაგებული რესტორნების მეპატრონეები ყველა როგორც ერთი საკუთრებას სახელმწიფოს ჩუქნიდა. ეს პროცესი უმეტესად ღამით ხდებოდა. ხელშეკრულება, რომლითაც მესაკუთრემ აჩუქა ეკონომიკური განვითარების სამინისტროს ეს ქონება, არის იძულებით დადებული, რაც ამ ხელშეკრულების ბათილობის უპირობო საფუძველია. რიყის სახელმწიფო საკუთრებაში დიდხანს არ დარჩენილა. რიყის ტერიტორიის განკარგვის მიზნით ჩატარებულ კონკურსში გამარჯვებულად შეპესე ახალი რიყე გამოცხადდა და მასთან ხელშეკრულება გაფორმდა. რიყის ახალი მეპატრონე შეპესე ახალი რიყე გახდა, რომელიც 2006 წლის 14 აპრილს დაფუძნდა და დაფუძნებიდან ორ თვეში თბილისის მერიამ რიყის ტერიტორია 7 მილიონ დოლარად განვადებით მიყიდა. ახალი რიყის 100%-იანი წილის მფლობელი GMC ჰოლდინგი, დირექტორი კი ლევან ყარამანაშვილი იყო. შეპესე ახალი რიყის 100%-იანი წილის დამფუძნებელი ოფშორში დარეგისტრირებული GMC ჰოლდინგია. მისი დირექტორი ლევან ყარამანაშვილი პრესაში გავრცელებული ინფორმაციით პრეზიდენტ სააკაშვილთან დაახლოებული ბიზნესმენის რეზო შარანგიას დისკმარია. ბიზნესმენ რეზო შარანგიას კავშირი ოფშორში რეგისტრირებულ ფირმასთან შემდეგი ფაქტით დასტურდება. კერძოდ GMC ჯგუფის დამფუძნებელი ოფიციალურად სხვა ხუთ პარტნიორთან ერთად იყო რეზო შარანგია. 2006 წელს შარანგიამ და მისმა პარტნიორებმა წილი 66000 ლარად, ანუ ნომინალურ ფასად ოფშორში დარეგისტრირებულ ფირმა GMC ჰოლდინგს მიყიდეს. ანუ ოფშორულმა კომპანიამ GMC ჰოლდინგმა შარანგიან და მისი პარტნიორები მინიმალურ ფასად ჩაანაცვლა GMC ჯგუფში. შეპესე ახალმა რიყემ ქალაქის ისტორიულ ცენტრში 4 ჰექტარი მიწის გარდა საკონკურსო ვალდებულებაც მიიღო. კერძოდ კი, როგორც ოფიციალურ დოკუმენტაციაში ვკითხულობთ, გამწონებული ზონა უნდა შეადგენდეს ტერიტორიის არანაკლებ 20%-ს, რათა ეს ზოლი იყოს საფეხმავლო, რასაც ორგანულად დაუკავშირდება ქვეითად მოსიარულეთა ხიდი, ან ორი ხიდი, რომელიც იქნება ორი სანაპიროს კოლორიტული დამაკავშირებელი და გადებული იქნება დაახლოებით ბერიკონიდან საზოგადოებრივ ცენტრამდე. გარდა ამისა, შეპესე ახალი რიყე საუკეთესო პროექტის გამოსავლენად არქიტექტურული კონკურსის ჩატარების პირობასაც დებდა. ამ ღონისძიებისთვის კომპანია 500,000 დოლარის დახარჯვას გეგმავდა. ქალაქის მთავრობასთან, კერძოდ კი მამუკა ახვლედიანთან ხელშეკრულება 2006 წლის 6 ივნის დაიდო. იმავე წლის 14 ივნის 7 დღის შემდეგ კი შეპესემ 100%-იანი წილიდან 80% რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენს დავით იაკობაშვილს მიყიდა. წილის გაყიდვის მიზანი საკონკურსო პირობების შესრულება იყო, ანუ რუსეთში მოღვაწე იაკობაშვილს ინვესტიცია უნდა მოეზიდა.
აღსანიშნავია, რომ მიუხედავად საკონკურსო პირობებისა, რიყეზე ორი წელი არაფერი შეცვლილა. ცნობილი საფეხმავლო ხიდი მართლაც 2010 წელს გაიხსნა და მისი მშენებლობა ბიუჯეტიდან დაფინანსდა. ორი წლის შემდეგ კი 2008 წლის 30 დეკემბერს შეპესე ახალი რიყისგან ეს ტერიტორია ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდმა 17 მილიონ დოლარად უკან გამოისყიდა. ანუ შარანგიასთან დაკავშირებულმა კომპანიამ ახალი რიყე 2006 წელში თბილისის მერიისგან ჯერ იყიდა 7 მილიონ დოლარად, ხოლო ორი წლის შემდეგ 2008 წელს 17 მილიონ დოლარად უკან დაუბრუნა მერიას. ამ გარიგებით კომპანიამ 10 მილიონი დოლარი მოიგო. აღსანიშნავია ისიც, რომ ექსპერტთა შეფასებით 2008 წელს აგვისტოს ომის შემდეგ უძრავი ქონების ფასი სამჯერ შემცირდა. ამასთან ახალრიყეს აღნიშნული ტერიტორია საკონკურსო პირობებით ჰქონდა შესყიდული, რომელიც არ შეასრულა. ამის გამო კომპანიას პასუხი არ მოეთხოვა. თუ რატომ თბილისის მერიას ჩვენ ამ კითხვით მიმართეთ, მაგრამ პასუხი არ მიგვიღია. GMC ჯგუფის ყოფილი დირექტორის ლევან ყარამანაშვილის სახელი საზოგადოების ყურადღების ცენტრში კიდევ ერთხელ მოექცა. 2011 წლის ბოლოს განხორციელებული ცვლილებების შემდეგ ლევან ყარამანაშვილი სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის 90%-იანი წილის მფლობელი გახდა. თბილისის მერია ძველი ქალაქის რეაბილიტაციას კვლავ განაგრძობს. თბილისის განვითარების ფონდი ქალაქის ისტორიულ ცენტრში ნელ-ნელა მნიშვნელოვანი ქონების მესაკუთრე ხდება. და ეს ქონება, რომელიც ბიუჯეტის ფულით რემონტდება, უკვე არსებული პრაქტიკით შესაძლოა მომავალში ახალი მესაკუთრეების ხელში გადავიდეს, რომელთა ვინაობაც საზოგადოებისათვის სავარაუდოდ ისე უცნობი დარჩება.